იაგო ხვიჩია პოლიტიკური პარტია გირჩი. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა რომ ჩვენთან ხართ. იაგო, თქვენგან მინდა დავიწყო და როგორც იურისტს კითხოთ, ბევრი საკითხი განვიხილეთ ახლა ბატონ ზაზასთანაც, მანამდე ალექსანდრე გეჯაძესთან. მე მაინტერესებს თქვენს ასეთი განწყობა გაქვთ, რომ ამ საქმიდან უკვე იმდენი რამ გაფუჭდა, ამ სიტყვას იყენებენ ხშირად მათ შორის თქვენი კოლეგები, რომ ვერაფერს გავიგებთ, ანუ ამისთვის სტარდება ექსპერტიზა, ამდენი 18 ტომია არ ვიცი, საერთოდ ამ საქმეზე რომ ვერ მივალთ ბოლომდე, რას გაჩვენებთ მთელი ეს პროცესი? ეგ არ ვიცი, მე მგონი ძალიან უპასუხისმგებლობა იქნება ახლა ჩემგან თქვა, ჯერ სასამართლომდე საქმე არ მისულა და ჩვენ ამ საქმედან ვერაფერს ვერ გავიგებთ, ხო? ჩვენაც რასაც ეს საქმე გვაჩვენებს არის ის, რომ საქართველოს საგამოძიებო სამსახურებში, ანუ აი პოლიციაში, ესე რომ ვთქვათ, ამ დღეს აი აქ არის ეს პროცესი, ხო? ჯერ არ წასულა სასამართლოში და პროკურატურაც მაინც და მაინც ჯერ აქტიურად არ ჩანს. გვაქვს ან ტოტალური არაკვალიფიციურობა და დავინახეთ ამ საქმეში უბრალოდ რაც ხდება. ხალხი, რა ვიცი, იმასავით იცვლიან ჩვენებებს რაღაც თითქოს ეს არაფერი საერთოდ არ იყოს და ყველაფერი როგორ ფიქრობთ? იცი რა არის? რა შეიძლება თუნდაც თქვენი საქმეებიდან გამომდინარე მე ზოგადად გონია რომ სულ არსებობს ორი ვერსია. ეს პირველი არის ტოტალური არაკვალიფიციურობა და მეორე ვიღაცას ხელს აფარებენ. სულ არსებობს ეს ორი შეხედულება. მესამე უბრალოდ გონია რომ გამორიცხულია. ხედავთ კვალიფიციურობას, არ ხედავთ. შეცდომები არის. ახლა უნდა გავარკვიოთ რომ ეს შეცდომები არის არაკვალიფიციურობის შედეგი თუ საქმის კვალიფიციურად ჩაფარცხვის ცდელობა. ჩვენებების შეცვლის დროს ზეწოლაზე შეგვიძლია რომ თქვათ რომ ერთ-ერთ ვერსიად განვიხილოთ რომ მოხდა ზეწოლა თუ არ ახსოვდა და მაინც მეხუთე ჩვენების დროს გაიხსენა, ანუ რა ვიცი 4-5 ჩვენება აქვთ მიცემული და აბსოლუტურად სხვადასხვა რამეს საუბრობენ, ხო ეს მოწმე? შეიძლება განვიხილოთ ზეწოლა და შეიძლება განვიხილოთ მილიონი სხვა ამბავი გააჩნია, რომელს დავიჯერებთ. ის რომ სიტყვაზე გადაიფიქრა ადამიანმა, თვითონ ხდება ერთი ადამიანის თავში ყოველგვარი გარეგნული ჩარევის გარეშე, ხდება ის, რომ ისინი 5 სხვადასხვანაირ ჩვენებას იძლევიან. გარეგნული ჩარევის გარეშე ხდება ის, რომ ფოტოგრაფი, რომელიც იმალებოდა ცოტა ხნის წინ სასიკვდილოდ დაძდებდნენ და დრამებს გვიყვება და მე რეკავს სასტრაფოში ისინი იმას ვერ საქაბაბის თუ რაღაცას ვერ აგნებენ, მე თითქოს არაფერი ეს ხალხი ვიღაც პოლიციელებს მიყავთ, ეს ადამიანი მიყავთ თბილისში, ის მიდის თემქაზე და აგრძელებს გულაობას. ანუ აი ეს უნდა დავიჯეროთ რომ ჩვეულებრივად ესეთი ხალხი ვართ და ეს ეხება ეს ხალხი რომელიც დაფანტო. თქვენ რისი გჯერათ? მე რისიც მჯერა, მე მჯერა იმისი რომ ამ საქმეში რაღაც ისე არ არის როგორც უნდა იყოს. ამის იქით რომ წავიდე და მჯერა შინაგანად რაღაც თვალსაზრისით მჯერა რომ შეიძლება ხელს დღეს კი არ აფარებენ ვინმეს, მაგრამ ეს საქმე დაიწყო ვიღაცაზე დახმარების მცდელობით და ვიღაცისთვის დახმარების გამო აირია. ანუ იმის გამო რომ ვიღაცას დავხმარებოდით, შეიძლება საერთოდ არ იყოს დასახმარებელი. ხო, პირობითად. შეიძლება საერთოდ არ იყო კვლელი როგორც ასეთი, მაგრამ შარში არ უნდა და ვიღაცას გარევა. თუნდაც ამის გამო საქმე გახდა სხვანაირი, სიტყვაზე პოლიციამ წადა რაღაცეების შეცვლა, მათ შეიძლება საერთოდ არ იცოდნენ თავიდან რომ ადამიანი გარდაცვლილი იყო. პირველ ან იცოდნენ და ეხლა თუ არის რომ გარდაცვლილი სადაც არსებობდა იქ ვიღაცას ხელს აფარებენ, ან უბრალოდ თავიდან გააფუჭეს საქმე, ახლა მთელი სისტემა გარეულია ამ შარში და ახლა უბრალოდ ის კი არა რომ პოლიტიკური პრობლემა იყო და ვიღაცას ხელს აფარებდნენ. უბრალოდ ახლა ესეთი სიტუაცია გაიჩითა რომ სადაც ან მთელი სისტემა უნდა ჩამოიშალოს, ვინც ამ საქმეში ესე უპასუხისმგებლოდ მოიქცა, ან ხელი უნდა დააფარონ სიტყვაზე არა მხოლოდ ვინც საქმეში არიან Toyota-ს მანქანის წევრები. არამედ სისტემის თანამშრომლებსაც, რომელიც ამ საქმეში მონაწილეობდნენ ამერიკაში. მე მარტივად უყურებ ამ ამბავს. მე ვფიქრობ, რომ სასამართლოში რა საქმეც შევა, მე მაინტერესებს ეს საქმე, თავისი ადვოკატებთან ერთად მინდა რომ გავიარო, ავიღო რაც არის ყველაფერი და გავიგო რა აქვს ბოლოს და ბოლოს ხელში გამოძიებას, რომ უბრალოდ წარმოდგენა მქონდეს რაზე ვლაპარაკობთ, იმიტომ რომ ფაქტობრივად ჩვენ ერთ რამეზე ვლაპარაკობთ, ერთი რაღაცა მოგვაწოდა მედიამ და შეიძლება აღმოჩნდეს, რომ საერთოდ სხვა რამე აქვს გაფორმებული მთავრობას და საერთოდ სხვა რამით მიდის სასამართლოზე. იმისთვის რომ ჩვენ დავადგინოთ, სად არის კონკრეტულად დარღვევა, ხო შეიძლება რომ სასამართლოში ისე მივიდნენ, რომ სასამართლოაც კითხავს, რომ მე რა შუაში ვარ, საერთოდ ვერაფერს ვერ ვაკეთებ ამ საქმით. ამიტომ მე არ ვიჩქარებდი ახლა რამის გაკეთებას პროგნოზების, მე დაველოდები სასამართლოში რა საქმეც შევა ფიზიკურად და მინდა რომ ამ საქმის ადვოკატებთან და აი წინა თქვენ ზაზახატიაშვილი ყავდათ აქ. ზაზახატიაშვილთან და სხვა ნორმალურ იურისტებთან და ადამიანებთან მათთან ერთად გავარკვიო რა ხდება ამ საქმეში, იმიტომ რომ მე არ მგონია რომ ვინმეს ცალკე ანუ აპირებთ რომ ჩაერთოთ, ანუ გაქვთ ამის სურვილი რომ ან დამოუკიდებელი იურისტები რომ სისტემა როგორ ფუნქციონირებს ამ ქვეყანაში. ჩემთვის ეს საქმე ადამიანის პირად ტრაგედიასთან ერთად არის საშუალება
საპრეზენტაციო მასალა, რომ დავანახო ადამიანებს რა მდგომარეობაში არის ქართული მართლმსაჯულების სისტემა დაწყებული პირველი შემხებლობით ადამიანთან, ანუ პოლიციიდან დამთავრებული ბოლო შემხებლობა სასამართლოთი, სადაც მე მთავარ სეირებს ველოდები. იქ იქნება მთავარი რა სეირებს ველოდებით გითხარით მაშინ ამ გაგვიფრთხილეთ სასამართლოს ხდომა არის საჯარო. ანუ ზოგადად საჯაროობის პროცენტი მაღალია სასამართლოზე. რაც არ არის პოლიციაში. რაც უფრო მეტად დავაყენებთ, ან რომ მიანათებ რაღაცას. ხო დაინახავ რომ იქ პრობლემები, ანუ თუ პრობლემები არსებობს. სასამართლო არის ერთგვარი მინათება და ეს საჯაროობა არის მინათება. თქვენ ახლა მედია მიანათეთ, თქო მხოლოდ ერთი კუთხიდან და ჯერჯერობით საქმის მასალები მაინც არ არის ისეთი გახმაურებული, როგორც ეს სასამართლოს დროს იქნება. იქ იქნება დალაგებულიც პროკურატურის მხრიდან რაც მოაგროვეს დალაგებული და ვერ იტყვიან რაღაცას ვეძებთ ამავშობით იმავშობითო მიტანილი იქნება. თუმცა რაც დადდეს, აი იქიდან პოლიციის ნაწილი ხატიამაც ახსენა, უნდა დადგეს თუ არა კონკრეტული ბრალდებულების ნაწილი სხვა საკითხია კიდევ, მაგრამ აი პოლიციის ნაწილში თუნდაც უნდა დადგეს თუ არა იმ სამართალდამცველების პასუხისმგებლობის საკითხი, რომელმაც არ დაიწყეს გამოძიება, თუ კი შევიდა ნამდვილად 112-ში ფოტოგრაფის ზარი. მე არ მინდა მაგ ტექნიკურ ნაწილში შესვლა. მაგალითად შეიძლება პრაქტიკა არსებობდეს, რომ ეგეთი ზარები შედის ხოლმე. ჩვეულებრივი აი 100 შემთხვევა ეგეთი იყო და არაფერი პრობლემა არ არის და ჩვეულებრივი რაღაცნაირი პრაქტიკა არსებობს. ანუ აი იცით რის შემდეგი იყო, არ უნდა დაინტერესდეს, ანუ ყოველთვის რაც მოვისმენთ იყო ეს, რომ 10 ადამიანი ჩხუბობს და აწვდის ასეთი ინფორმაციას მალე მოდით. ეგ არ გონია ამ საქმის პრობლემა. აი რა გგონიათ მაშინ ამ საქმის თავარი პრობლემა მგონია, ჩემი აზრით, გულწრფელი რო იყო, ამ საქმის თავარი პრობლემა მგონია ის, რომ საქართველოს სამართალდამცავ სისტემაში დღეს შესაძლებელია თუ არა დამნაშავეები რო გარეთ დადიან და უდანაშაულობები რო ციხეში ზიან. მე ვიცი და ამიტომ ვარ ამ სისტემის ცვლილების მომხრე და კრიტიკოსი, მაგრამ მე მაინც არ ვიცი მკვლელები დადიან თუ არა გარეთ ხელის დაფარების შედეგად. ან ისეთი შეცდომების დაშვება შეუძლია თუ არა ამ სისტემას, რის გამოც მკვლელი ივლის გარეთ. ანუ გესმით, ეს ამბავი ჩემი აზრით პასუხისმგებლობა იქნება ვინმესი, ძალოვანი უწყებების თუ ვინმესი, უნდა გაირჩეს ამ საქმესთან ერთად. ანუ ეს ამ ეჭვს გააჩენს თუ არა, მაშინ დავეთანხმები ადამიანების პასუხისმგებლობას. იმის გამო რომ ვიღაცამ გაუქმა შეკვეთა თქვათ და ავტომატურად მე ვეთანხმები ხატიას იმაში, რომ უნდა გადაამოწმო ამ შემთხვევაშიც, მაგრამ ამ წუთას ვინაიდან ეგრე დეტალურად შიგნიდან არ ვიცნობ ამ სფეროს, შიგნიდან არ ვარ ჩახედული და უცბად რომ სტატისტიკა მითხრას ვიღაცამ, რომ ეს არის მე-100 შემთხვევა, რომელიც როგორც წესი ასე ხდება. არა, კანონით არ შეიძლება როგორ. ხო, არ ვიცი შემცველობა საჯარო საქმეში. ის შეიძლება კანონით არ შეიძლება, მაგრამ ეს პატიმრობას არ ითვალისწინებს და არის ადმინისტრაციული სამართალდამცავი საყვედურის ან დისციპლინური პასუხისმგებლობის გამოცხადება, რაზეც დახურდავება არ მინდა. მგონია რომ როგორც კი აი მასეთი კუთხით წავალთ, აი შრომით სამართლებრივი პასუხისმგებლობის კუთხით წავალთ და არა საპროცესო სამართლებრივი, სადაც მართლა შეიძლება რაღაცა გაფუჭებული იყოს, მგონია რომ ცოტა გავბლარავ ამ საქმეს, ამიტომ არ მინდა წინსწრებად რაღაც ლაპარაკი, მაგრამ თუ დადგა პასუხისმგებლობა ხელის დაფარების, ან ასეთი ტოტალური არაკვალიფიციურობის და ეს გამოწვეულია სისტემის თანამშრომლად, არა დაგვიანებით, სადაც გვიან მივიდე. არამედ აი მერე შემდეგ საქმეზე მუშაობი, მაშინ ცხადია რომ ყველას პასუხისმგებლობა უნდა დადგეს.